კიდე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. თითქოს ეს ციხემდე არის ფილმი გადაღებული არასერიოზული კაცი. ამ ფილმს ყველა თავისებურად აღიქვამს. დიმა მათიაშვილი ეტყობა ძალიან დიდი რეჟისორი იყო, როგორც კაცი, საოცარი კაცი იყო, მაგრამ რაღა მაინც გია იყვნენ ამ როლში. აი ფილმი არის, აი როგორ არის, იცით, თითქოს და აბსოლუტურად საკუთარ თავზე გადაღებული. აი გია სხვა გადაუღია რა, დიმამ გადაიღო. უცნაური რაღაცა ხდება. აი ეს მომენტი რო არის, რა ხაჯრიდან მამამის რო ელაპარაკება. აი რო ელაპარაკება რო ის მამა რო ეუნება, გენიალური კაცი თამაშობს ამ მამას, მამის როლს. გია როგორ უსმენს ამას. როგორი თვალებია გიას. გია ფერაძე საქართველოს დაკარგა, იმიტომ რომ გია იყო მკვლელი. რაცა მოხდა. გია სარაზროს ადამიანის მოკვლაზე არ უფიქრია და მითუმეტეს უძვირფასესი ადამიანის. ჩვენ დევნილობაში ვარ და უსტაბლის თეატრში ვარ. გამსახურდიას თეატრის ხომის და შენ თეატრში უნდა მიმიღო. რაღაც მეი ეს საკითხავი რა გიქში გიაფერაძე ხარ. არა, შენ უნდა შეგეკითხო. მეთქი ხვალ მოდი. და მოვიდა. და რო წარუდგინე დას ტაშით შეხვდნენ და აი მაშინ წამოვიდა ცემლე. პრემიერის დღე რომ მოვიდა სპექტაკლის, აქ უკვე აღდგენილი სპექტაკლის. ცირესა დარბაში ეტევა 300 კაცი, არა? 1000 კაცი იყო მოსული. ესე იგი, თუ ვინმე მინახია კაცი ვისაც ქვია და ქალბატონი ვისაც ქვია. ევაბა, აი აღმატებულ სიტყვაში, არა? ყველა იყო იქ. ეს იყო გიას გამო მოსული. ყველა ეს ადამიანი მოსული იყო გიას გამო. აი, ცუდად გავხდი რომ ამას შევხედე. აი, და მე ვთქვი, ხედავთ რა ხდება? ხო. Ну, винсад ижда. Ну, ятакзе ижда, рамден 500 ятакзе ижда. Садиго скамები, მე საიდან მოიტანია რა? დამთავრდა სპექტაკლი. ეს ასე იყო დადგმული, რომ ყველანი გავდივართ, გავედით. წამოვედით უკან. ისევ გავედით. ისევ წამოვედით უკან. მივხედე, გაჩერდა. მოვკიდე მე ხელი გიას და წავედით მე და გიაც. გაჩერდით. დარბაზი აბსოლუტურად აი ფუზის გაფრენის ხმას გაიგონებდი ვიტყვიან ხოლმე, რა? აი ესეთ სიტუაცია. და დავედი მე უკან და დავტოვე. დავტოვე და მოტრიალ. სურვი დამოკვდეს. აპა ხუპით ფუზის. წავედი მე. წავედი და ბოდიშს ვხდიალაცა. თვით რეკლამასებით გამომდის. დარბაზ მე იღრიელა, ბრაო ფერაძე, ბრაო ჭეიარი. და გავედი ორივე წინ. იდგა. ბედნიერი და უბედური. ეს ხალხს უსვამ ამ სიტყვას. ბედნიერი იდგა და უბედურიც. და ბრაოდა. და მე ვიღავი ბედნიერი. კია პერაძისთვის ეს საღამო შედგა. აი, რაღაც წუთები ვაჩუქეთ. იმიტომ რომ ას მოფერბლონდულა წასულიყო ამ ქვეყნიდან. აი, ეს არ დამავიწყდება ჩემ ცხოვრებაში არასდროს. კია ნაწილი იყო ჩემი ცხოვრების რაღაცა. სიყვარულის, კაცობის და ედევათა მიმეორებ არამკვლელის.
iau eu separul și zic așa. Și o gheperață. Gia Peradzem bolonde moixada sasjelda tsikhidan gamosulidan 2-ode tselshi 1995 წლის 20 დეკემბერს გარდაიცვალა. Საბოლოო თხოვნა მრჩება, რომ გამოხოთ სცენაზე. თქვენთვის ჩუმად გაიხსენეთ ერთი Gia Peradze. მოგლეთ. ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მე წავედი. ჩემი რაღაცები გამახსენე. Că ce am zis noi picnet, că nu ți-aș fi cargat bzandebote. Mergem ta scuvel fizgavita, sucargat i-avit. Iaaaa!